ნახოთ ახლა მეორე ტიპის თამაში, ეს არის ასე ვთქვათ, კატეგორიზაცია ჯგუფების მიხედვით. ამ საიტზე, ამ Brain Rush-ზე დანარჩენ ვიდეოებს ნახავთ ამ ლინკზე, ან ვთქვათ, ვიდეოზე დავდებ და ამ ქვემოთ ვიდეოს აღწერაში წიქნით. დავიწყოთ, ხო? აქაც პირველ რიგში ვთქვათ, ავიღოთ, აქაც უთითებთ სათაურს პირველ რიგში. ანალოგიურად შეგვიძლია შევცვალოთ სათაური. Давайте секунду сетклеби, давайте вот этим. Enter. Первый рикши он дашек над категория. Вот их вас танкнула, хо? Шегли для травмы тут сурати. Мы их уже разе. Да, а сашим дек. Эхо цалкул категория, шегли для травмы тут. И с объектами, ромлиц, экутми сам категория. Დავწერ რამდენიმეს ნიმუშისთვის. Და ხმოვნებშიც. Ახაც როგორც წინა ვიდეოში ვნახეთ, შეგვიძლია დავამატოთ სურათი და აუდიო ჩანაწერი. ასევე აქ დამატებით ის არის, რომ შეგვიძლია შევუცვალოთ კატეგორია თუ დაგვჭირდა. შეიძლება ამათი წაშლა, დელაითით ან რედაქტირება edit. ასე თქვენ შეგვიძლია დავამატოთ რამდენიმე კატეგორია. Так, в категории с давамотут рандомными объектами. Давайте вот publish. Да, есть тамаши შეიქმნა. Что есть გასნობიტი ნაწილი ამ თამაშის? მოსწავლე უყურებს, რომელ კატეგორიაში რა ობიექტები შედის, ასე თქვა ზოგადად. Да, შემდეგ, როცა დააჭერს place, ისხებს თამაშს. Так это акция დავალება რა უნდა გააკეთოს? Ай, შეიძლება ერთი ობიექტი და კითხვა არის თუ რომელ კატეგორიას ეკუთვნის, ხო? ახლა დრო გავიდა, უკვე შეცდომა არის. ჩავდოთ აქ. ვქოთ შეცდომა თუ დავუკვირდით. ამას მიგვითითებს თუ სწორად არის. პროგრამა სწორად არის. და სწორი პასუხების შემთხვევაში ეს იმსება 100%-ზე, ხო? გავაჩიროთ აქ. და აღსანიშნავია, რომ ეს პროგრესი ფიქსირდება, მოსწავლე შუა დაუბრუნდეს ისევ თამაშს. Та შეიძლება რომ დაიწყოს თავიდან, ან გააგრძელოს იქიდან სადაც გაჩერდა. ვთქვათ, დაიწყოთ თავიდან. აღსანიშნავია თვითონ თამაში, ხო? ასე ვთქვათ, ეწყობა, ერგება მოსწავლის ცოდნას. რაც უფრო სწრაფად პასუხობს, მით უფრო ნაკლებ დროს აძლევს და პირიქით. ეს იყო მეორე. ახლა შევქნათ მესამე კატეგორიის თამაში. ახლა ვნახოთ მესამე ტიპის თამაში. აქ ხდება თანმიმდევრობის მიხედვით ობიექტების დალაგება. ხო, ისე ვიყოს ცხოველები. ამ თამაში, ხო, ხდება გარკვეული კითხვის დასმა, ეს ხო კითხოს სიტყვაზე. რა ცხოველია ეს? შეგვიძლია დავამატოთ სურათი. როგორც ნახეთ, ძინა ვიკოთ კატეგორიის თამაშებში, აქაც შეგვიძლია დავამატოთ აუდიო და ამას დამატებით ის აქვს განსხვავება, რომ შეგვიძლია დავამატოთ მეორე აუდიო ჩანაწერი, რომელიც გაჟღერდება, როდესაც მოსწავლე სწორად უპასუხებს კითხვას. მოდით ამ შემთხვევაში დავამატოთ ჩვენ ჩანაწერი ძაღლი. შევნახოთ, ეს არის კითხვა. ახლა ჩვენ უნდა მივუთითოთ რა არის სწორი პასუხი. თვითონ პროგრამას აქვს, რომ შეუძლია ჩამოყაროს ლათინური ასოები. რომელიც შეგვიძლია წაშალოთ, რომელიც გინდა თან შეცვალოთ. დავამატოთ სურათი ან აუდიო. ამ შემთხვევაში მარტო ტექსტი წერია. ასევე თანმიმდევრობა თუ რიგით მე რამდენი იქნება ამ ჩამოთვლაში. ასევე შეგვიძლია დავამატოთ რიცხვები, სხვადასხვა მათემატიკური სიმბოლოები და ამ ღილაკით შეგვიძლია ეს აურიოთ ამ სიმბოლოებს. იყოს ეს ლათინურები და შევქნათ ახალი ქართული ასოები. დავწეროთ. როცა შექმნით პასუხისთვის საჭირო სიმბოლოებს, ამ შემთხვევაში ასოებს, უნდა დაწეროთ რა არის სწორი პასუხი. ამასთვის ავიღებ ასოს, ჩავდით აქ და ასე შემდეგ. როცა მოჩივით ერთი კითხვის შექმნას, დააჭერთ ღილაკს finish. აქ სანამ ასე ვთქვათ, მუშაობთ ამ პროგრამის შექმნაზე, თამაშის შექმნაზე, უჩვენებს
რომელი ასოები გამოიყენება სწორი პასუხის დაწერისთვის. Შეგვიძლია დავამატოთ სხვა შემდეგი კითხვა. Ახაც. Რაც კითხვას. Შეგვიძლია დავამატოთ სურათი. Audio ჩანაწერი და audio ჩანაწერი, როდესაც სწორად პასუხობს კითხვაზე. Შეიძლება პირდაპირ სიტყვის ჩაწერა. Და ვაჭრეთ finish. Და ასე შემდეგ შეგვიძლია გააკეთოთ რამდენიმე კითხვა. Ხოლო აქ დაგვიწყო მეგვიწებინა რომელია სწორი პასუხი. Სწორ პასუხს ჩავაგდებთ აქ. Akat gücünebs. Romelia sonu pasuxi. Da akat jer aris gatsnobiti. Kata. Zagli. Da otsaitsqebs tamashs. Adasporebs ori tamashos. Da khedas kitqos. Da khunda chamotseros stori pasuxi. Chagdebs. Tamdorobit stora tu shestomi chagdebs. Problemlere şestoma. Da mayıs numara mere story pasuxu çazeros. Zağlı. İşinde çıldırdı. Akurata ikneba. Da ase şimdi. Zağlı. Amazı gavaçırot. Es iqo mesame tipis tamaşi. Da şimdiki videoda ვნახავთ ბოლო მეოთხე კატეგორიას, ეს არის ერთი სურათზე სხვადასხვა აქტიური ბლაკების შექმნა, როგორ შეიძლება. Da ვნახავთ კიდე როგორ შეიძლება კლასის შექმნა ამ ვირტუალურ სივრცეში და დავალების მიცემა. Ამ ვიდეოს დავამთავრებ. Მადლობა ყურადღებისთვის.